chewing the quick on his toes with blubber. Sally and three damage to Bobby. Sally and three. Чем он ломался сам, чтобы шельги гинать? Вали. Убедуребების მოხდა ამ პლანეტაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრაგედია აღიარებულია ეს ბრძოლები, ქერჩის ბრძოლები, ანუ ყირიმის ნახევარკუნძული. Идеяში მე გავაკეთე სადღაც ვითომ აქ ვარ, აი ფეოდოსიანდე და ეს ეს არმია რაც გამოვიდა. ხო, გამრავლდება, ანუ ვითომ იდეაში დანარჩენები მიდიან ესე რომ მოვიდნენ სევასტოპოლისკენ. Ანუ ჩანაფიქრი რა არის? ჩანაფიქრი არის. Затягивает на себя части, которые расположены в Феодосии. ძალიან მოკლე მონაკვეთში დაიღუპა ყველაზე მეტი ქართველი. Генштабის გადაწყვეტილებებს შეეწირა ეს ხალხი რა. ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში საბჭოთა პერიოდში უყურებდით ამ ძალიან დავარცხნილ, გათლილ საბჭოთა ფილმებს. Ро абсолютноат ყველა საბჭოთა ჯარისკაცები ყველანი იყვნენ და გენერლები და მაიორები ყველაფერს აკეთებდნენ სწორად, მაგრამ რეალურად ესე არისო. გამიდე! გატო! გატაკარი მიდი! товарищ комиссар, я только что из Москвы привёз приказ главнокомандующего. Всё добавить не могу. Ситуация очень тяжёлая. А что, разве не справитесь? Ну, я думаю... Что вы думаете, капитан? За вас уже подумали в Москве. Вам надо выполнять приказы, а не думать. Как поняли? Виноват. Эго история, шейхо, чем соджахс, зодвен, чем и папе би. Фактурат отхцлен, джоджохечи, икунен. Садец, отхмоцда, экшия, таси картвели, шейцира, гмирулад им зонуца. Самбеур Марисис, ракетес ჩვენს გამო, ракетес მომავალითაობისთვის, ракетес საქართველოსთვის, ракетес ჩვენი სამშობლოსთვის. Პირველი დაადებით. ძალიან მაგარი ხალხი იყვნენ და სამწუხაროდ მე ესე ვფიქრობ, რომ ნაკლებად დაუფასდათ მათ ის ცხოვრება, როგორი ცხოვრებაც გამოიარეს. Наложите жгут, у нас ампутация. Არის ერთი წერილი, სადაც წერილის ავტორი წერს, რომ მე ხა უნდა გადავცურო იქ რაღაც პატარა ყურეი. ამ ყურეს თვითონ ვერ გადაცურავდა, იმიტომ რომ ზღვა იყო გაყინული. და დააჭდა თავის ცხენს და ცხენით გადავიდა, ამ ასე პაპირები ცხენით გადაეცურა ეს ყურე. Садгат чуваши მიხვდა რომ ეს ხენი უკვე იყინებოდა და მოახერხა იმდენი რომ ამოიღო იარაღი და ეს რომ ეს ხენი არ გაწირა თქო ესეთ ტანჯული სიგდილისთვის და მოკლა და ნუ არ ვიცი ეს ადამიანიც ალბათ მოკვდა რა იმიტომ რომ ეს ამის დღიური მე რა აღმოაჩდა ვიღაცას სადღაც იპოვეს. Что товарищ майор? Домой поедете? Отдохнёте? Вечер бабуа. Ибзона Керчио. Керчиц ибзона. 51-დან 54-მდე იომა და 88-ში გარდაიცვალა დაბრუნდა და მთელი ომის პერიოდი დაწყებიდან დამთავრებამდე დღიურს წერდა სანაც ეს ბამბები აღწერილი ჰქონდა და დამიმარეს მოვედინა ნუ აი ამ რაღაცებს მოყვები რაღაცა ვრცლად რაც მომიყვნენ ამ ისტორიას უყვები ლევანს იქეთ სცენარისტებს დღიურს კითხულობენ რაღაცა და ნუ აი ამ დროს ბოლოს უკვე ლევანი მეკითხება ითამაშებს დიდ ბაბუას და ნუ ეს ყოველთვის რა ვიცი ჯერჯერობით რომ ყველაზე მაგარი როლი იყო ჩემს ცხოვრებაში, შემიძლია ვთქვა, და სავარაუდოდ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი იქნება მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე. მოემზადა